მეგობრებო, გახსოვთ, რომ გითხარით ჩემთან პამიდლებ, ომინდლები თვითონ ამოვიდნენ მეთქი და მაშინ ხო პატარები იყვნენ. ეხა მინდა განახოთ რამ ხელები გაიზარდნენ და რა კარგად მოისხეს. ტრამ ესენი არიან ყველა თავისით ამოსული პომიდლები, რომელიც ალბათ იმ ხელა გაიზრდება ამ კაკალზე რო ავიყვანო ავლენ. იმიტომ ცოცავი პომიდლები არიან. და აი ეს ზედა ნაწილი, ეს ზედა ნაწილი საერთოდ არ მიმაქციო ყურელღება თავისით გაიზარდა. აქ ამ ნაწილს სარები დაუსვიდა, ამ სარებს გაასწრეს და ბევრიც შევაჭერი, იმიტომ რომ ძალიან დიდები იყვნენ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან გემრიელი პომიდლები არიან. Da, tavisi tama uitren, saidat saidan muita. Ეჭვი მაქვს, რომ ალბათ ვიყიდეთ ერთ დროს და მე აქ თესლი ჩაითესლა და ამოვიდა, მაგრამ საერთოდ მოვლით არ ჭირდებათ ბევრი მოვლა. Da? ძალიან გემრიელები არიან. Ეს არის ჩემი მოყვანილი პომიდლები. Arts tu ise gavkriche ekhla da arts ise kargat gamoiqurebian am khriv gapurchknulebi iqnen, magram gapurchknulebi rom iqnen mere farosana uchdebats da mere titon apucheben naqops. Es tavish tavobida es. Eseni me moiqvan. Ახლა გითხრათ, განახოთ აი ეს რუკოლა, მეგობრებო, ეს არის რუკოლა, რომელიც არის სალათი და ძალიან გემრიელია. საქართველოში ჩემოვიდა, რამდენიმე წელია უკვე ამას ყიდიან. მინდა გითხრათ, რომ ეს რუკოლა დიდ დიღომში იყო იმდენი და ეხლაც არის. ამას კრებდნენ და ყიდიდნენ მერე ძალიან ძვირად. Მაგრამ აი ეს დიდი ღომიდან წამოვიყვანე ეს და ეს წამოვიყვანე საინტერესო ადგილიდან და გითხრათ ახლა რამ ხელა ისრდება ეგ რუკოლა და როგორი ყვავილი აქვს და რამდენად მნიშვნელოვანია მისი ეზოში ყოფნა, იმიტომ რომ სალადში ვურევ ხოლმე და ძალიან გემრიელი სალათი გამოდის. აი ეს არის რუკოლა, მეგობრებო, ესეთი ყვავილი აქვს რუკოლას. აი ყვითელი. შეგიძლიათ მოაწყვიტოთ ეს ფოთოლი და ჩვეულებრივად მიირთვათ. შეიცავს ბევრ კინას, სხვათა შორის ავოკადოებიც გაიზარდნენ. ესენი არიან ავოკადოები, რომლებიც კურკიდან გამოიყვანე, ეს და ეს მეორე ავოკადო. წვიმები რო იყო მოუხდათ და გაიზარდნენ დიდი. დიდი გოგო ბიჭები. აი ამას შოულებრივად შეჭამს ადამიანი, ძალიან მიყვარს სხვათა შორის. ეს შეიძლება რო ჭამო. უცნაური გემო აქვს, მაგრამ სალათში ძა ბოლოკის გემო აქვს. ეს მალინა. მოკლედ, ხო, განახლეთ. ახლა ეს არის ზალბია. ამის ჩაი არის ძალიან სასარგებლო. და ეს არის როზმარინი. რომელიც ვიდეოც ჩავწერე, ამის სურნელება კურნავს ადამიანს, უხსნის მესამე თვალს, ანუ ააქტიურებს ჰიპოფიზს. და სხვათა შორის ჰიპოფიზს ააქტიურებს ასევე აი ამას ხო ხედავთ?
Cuprosis ches. Ესეც აქტიურებს მესამე თვალს. Და პომიდორი კურნავს ადამიანს სხვათაშორის მავნე უჯრედებისგან. Ამიტომ კიდე მოუწყვეთ და შევჭამ. Ძალიან გემრიელია. Adre ro iqo khome kho, ich pomidrobi gemo ro khonda. Iseti gemo ak amasats. Ekha rato chavzeri asitsit. Mtavaria kargia, chven gvaqs baghi. Chven vichit rom ragase drois manzilis chven shegvizla vikvebot. Da უბრალოდ ზოგიერთ ადამიანს აქვს იმის შიში, რომ ბოლო ჯამზე როცა არის ხოლმე საუბარი, როდესაც მოვა ის ჟამი, რომ იქნება შიმშილობა და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ და არ შეგეშინდეთ უბრალოდ, აი ეს ბაღი ჩემს უკანასაც ხედავთ, სახში მოყვანილი. ესა თუ ის მცენარე, ესა თუ ის ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ბოლო ჯამის პერიოდში, როდესაც ის შიმშილის დრო დადგება, ამის საშუალება არ იქნება. მეგობრებო, მაგრამ ეს ჩვენთვის სიძნელეს არ წარმოადგენს იმ დროს. ჩვენ უკვე ამ დროს ისე ვიქნებით გაწვრთნილი, რომ ჩვენი სულიერი სიმაღლე იმხელა ვიბრაციებზე იქნება, რომ ამ დროში ჩვენ საერთოდ არ მოგვშიდება, მეგობრებო, და მინდა გითხრათ, არსებობენ დღესაც ასეთი ადამიანები, რომლებიც იკვებებიან მხოლოდ და მხოლოდ სულიერებით, სულიერი სულიდან შემომდინარე საკვებით და მათ ეს საკვები ანაყრებთ. Და არა ეს ხორციელი, რაზეც არის ჩვენ დღესდღეობით ჩვენი გონება დაფიქსირებული, რომ აუცილებელია ჩვენ კონდეს ფიზიკური საკვები. Ასე რომ თქვენ თუ გაქვთ იმის შიში, რომ თქვენ შიმშილობა მოგკლავთ, ან ასეთი რაღაცა ბოლო ჟამის პერიოდში, როდესაც ეს დრო მოვა, მაშინ ხართ არასწორ გზაზე, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ამ შიშებისგან უნდა იხსნათ თქვენი თავი, რომ აღიმაღლოთ თქვენი ვიბრაციები იმ სიმაღლეზე, რომ თქვენ საკვებზე აღარ ფიქრობდეთ. უბრალოდ თქვენს ორგანიზმს საკვები აღარ უნდოდეს და აღარ აინტერესებთ ესეთი სიტყვით და საკვების გარეშე ენერგიულად ცხოვრობდეთ ჩვეულებრივი წესით და პირიქით დახმარების, სხვის დახმარებას კი არ ვიღებდეთ, აქეთ ეხმარებოდეთ ხალხს. მინდა გითხრათ, რომ ეს ჩემ თავზე გამოცილი მაქვს და ამ გამოცილებიდან გესაურებით და არა ვიღაცის სადღაცა წაკითხულიდან, რომ ასეთი მდგომარეობები არსებობს, მეგობრებო, და როდესაც თქვენი სულიერი მდგომარეობა ავა ისეთ სიხშირეზე, როცა აღარ სჭირდება მას უკვე საკვები, რაღაც დროის მანძილზე, როდესაც შენი ორგანიზმი საერთოდ არ გთხოვს საკვებს და პირიქით გეუბნება, რომ შენ ახლა იმხელა ენერგია გაქვს, რომ სხვას უნდა გაუნაწილო, მაშინ იწყებ აი ამის გაკეთებას, რომ უნაწილებ ამ ენერგიებს სხვებს. Და რაც უფრო სხვებს უნაწილებ ენერგიებს, მერე გახსენდება ის სიტყვები, რაც ჩვენმა არა ჩვეულებრივმა მწერალმა შოთა რუსთაველმა თქვა, რასაცა გასცემ შენია. ენერგიას, რასაც გასცემ, ის შენია, მეგობრებო. Და რასაც არ გასცემ და ზედ აჯდები, ესე მოჭიმულად, ხომ? ის დაკარგულია. ხოდა რისი თქვა მინდა და კარგია, ბახთან ურთიერთობა თქვენს, აი ესეთ ბახთან ურთიერთობა, მიწასთან ურთიერთობა თქვენ სიხშირეებს მაღლა აყენებს, ანუ ამაღლებს. თქვენი სულიერი მდგომარეობა ამითი, რა თქმა უნდა, განიცდის ზრდას და ეს პროცესი არის იმისათვის, რომ მოგამზადოთ თქვენ სწორედ იმ დროისთვის, როცა მოვა შიმშილი და როცა იქნება შიმშილზე საუბარი და ირისიც შინიათ ძირითადად უღმერთოებს, რომ აი რაღა გეშველება, მე საჭმელი არ გვექნება, ეკლესიებში რო არის ხოლმე ახლა შიშის დათესვა, რომ მოიმარაგეთ საკვები, ზეთები პადვალში რაღაცა ეს იმის მაგროთ, რომ ასწავლიდნენ იმას, რომ სულიერად გაიზარდეთ, სულიერად გაძლიერდით, ისე რომ აღარც
ჭირდებოდეთ საკვები, ესენი პირიქით შიში ამყოფებენ დაბალ ვიბრაციებში, ჩემ ოჯახს მაგალითად, ჩემი ძმის მხრიდან ძალიან დაბალ ვიბრაციაზე ამყოფებ და ეხლაც ამყოფებს, იმიტომ რომ ჩემი ძირითადად ჩემი საუბრები რომ მოისმინოს ადამიანმა წარმოიდგენს რომ რაღაცა უტოპიურზე ვსაუბრობ, მაგრამ სინამდვილეში ეს უტოპია კი არა და შესაძლებელია, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი, ჩემ თავზე მაგ გამოცდილი და ეს არის აბსოლუტურად შესაძლებელი, ამ დონეს უნდა მივახციოთ ჩვენ და ქრისტეც ამ დონეზე გვესაუბრებოდა, რომ ქრისტეც კი არა, ქრისტე გვესაუბრებოდა პირველ რიგში ამ დონეზე, რომ მიგვეღწია ამ დონისთვის, რომ ჩვენ მიგვეღწია აი იმ 40 დღეს შიმშილს, რომ გაუმკლავდეთ ისე, რომ არ გვაცნოს ბოროტმა და ვიღაცა კაცი არ დავკლავთ და არ შევჭამოთ. ხო და ამიტომ მეგობრებო, ეს დაბალ ვიბრაციებში ყოფნა ეკლესიებშიც და სამღვდელო პირებშიც კარგი იქნებოდა, თუ ამაღლდებოდა და დაიწყებდნენ მაღალ ვიბრაციულ სწავლებებზე საუბრებს, როგორიც არის შიშის გარეშე ყოფნა, როგორიც არის მატერიის გარეშე არსებობა, როგორიც არის სიკვდილის დამარცხება და ასე შემდეგ. მხოლოდ იმის დამარცხება არ კმარა, რომ ჩვენ ვითომ და მარხვაში გვამყოფებენ, მარხვა ამათ მხოლოდ გონიათ, რომ კუჭის მარხვა არსებობს, არსებობს სულიერ მდგომარეობის მარხვა, როდესაც პირდაპირ კუჭს უბრძანებს, რომ შენ აღარ გჭირდება საკვები. ანუ ჩვენ უნდა შეგვეძლოს ისეთი მარხვა, სულიერი მარხვა, რომ ფიზიკურ მარხვას ვუმკლავდებოდეთ და გამკლავებაც არ გვჭირდებოდეს, საერთოდ იმაზე საუბარი არ იყოს, ფიზიკურ მარხვაზე. იმიტომ რომ როდესაც სულიერი მდგომარეობა მაღალია, პირდაპირ კარნახობს ის სულიერი მდგომარეობა, რა მარხვაა შენთვის საჭირო, რა ფიზიკური მარხვაა შენთვის საჭირო. აი ახლა მაგალითად ხორციელ მდგომარეობაზე, ხო, ესეთი რამე წავიკითხე გნოსტიკურ სწავლებებში, რომ ადამი, როდესაც ადამს ღმერთმა შეუქნა ევა იყო ეჭვიანი იმ ადამის მიმართ, რადგან ადამი ჯერ კიდევ ზეციური არსებების წიაღში იყო და მას ენატრებოდა თავისი ზეციური სამეგობრო, ხომ? ესე რომ ვთქვათ, ასეც არის ნათქვამი ლილიტი, რომელმაც ის დატოვა. მაგრამ ევა, რადგან ეჭვიანობდა და მას სურდა, რომ ადამი თავისთან ყოფილიყო, თუ ადამი მანამდე, ესე იგი, მხოლოდ თვეში ერთხელ ფიქრობდა ევაზე, ეხლა უკვე ევამ გადაწყვიტა, რომ ადამს ყოველდღიურად ეფიქრა მასზე და ნუ მოიფიქრა ისეთი რაღაც, ბოროტისგან აიღო რჩევა და ბოროტმა უთხრა მას, აჭამე მას ხორცი და მოუნდები შენ, ანუ შენი იქნება ის. აჭამა მას ევამ ხორცი სხვადასხვა ცხოველები და რაც უფრო მეტ ხორცს ჭამდა ადამი, მით უფრო ხორციელად უნდებოდა ევაც. და თუ ადამი მანამდე ეთვეში ერთხელ ფიქრობდა ევაზე, ახლა მან დაიწყო უკვე ყოველდღიური ფიქრი ევაზე. ანუ წარმოიდგინეთ ხორცის მნიშვნელობა ჩვენს გენეტიკურ არსში, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ იგი რამდენად ცხოველურ დონეზე დავყავართ ჩვენ მის ჭამას და იგი რამდენად ცვლის ჩვენს დნმ-ს. ამიტომ არის მარხვა, მეგობრებო, როდესაც სულიერი მდგომარეობით ხარ, ადამის პირველ პოზიციაზე არ მდგომარეობს, ადამ პირველი ადამის სულიერ მდგომარეობაში, სანამ ედემის ბაღიდან გამოვიდოდა, ხო? მაშინ ხორცზე არ ფიქრობ, საჭმელზე არ ფიქრობ, სულიერ მდგომარეობა იმდენად სიმაღლეზე გაქვს, რომ შენ ეს მატერიალური არ გჭირდება და ამას არ გთხოვს ორგანიზმი, პრინციპში არ არის შენთვის ეს ტანჯვის საკითხი, რომ აი რამე ამდენი ხანი ვიმარხულე. ესე კი არ განიხილება, პირიქით განიხილება, რომ მოგშივდება ერთ დროსაც ადამიანური თვისებით. ანუ იმაზე კი არ ვიტყვი, აი მე რამდენი ხანი გავძელი მარხვით, ესე კი არ იქნება საუბარი, პირიქით იქნება საუბარი, რომ მოგშივდა რა. აი ხვდებით, ეს სხვადასხვა ეტაპებია, როცა შენ ტანჯვით მიდიხარ იმ ეტაპამდე და როცა მიდიხარ რაღაცა დროის მანძილზე, არ გინდება ჭამა და თქვი, რომ აი ახლა მომშვიდა, ახლა შევჭამ. ხო და მერე რომ შევჭამ, მერე კიდე 1-2 თვე არ მომშვიდება ადამიანური ხორციელი ბუნებით, ხო? ხო და ეს არის რა, რა თქმა უნდა, ლამაზია ეს ყველაფერი, ხო? ანუ ჩვენ ხო ამ ბუნების ნაწილი ვართ რა და ეს აი არსებობენ ადამიანები მხოლოდ ხიდან ჩამოვარდნილ
ნაყოფს მიირთმევენ ხოლმე რა ეს იმიტომ რომ ხიდან ჩამოვარდნილი ნაყოფი არის იმ თვისების რომ შენ კი არ წაართვი ამ ხეს არამედ ხემ თავად მოქცა ან რაიმე სახის მცენარემ თავად მოქცა ნაყოფი ხდები და შენ თუ კი ამ ნაყოფს წაგლეჯ ხო წაგლეჯვაზე ხო არ ვართ ანუ მაღალი სულიერი მდგომარეობის ადამიანები ამ დონეზეც არიან მისული რომ მხოლოდ ჩამოვარდნილი საკვებით იკვებებიან მიწაზე დავარდნილი დამიწებული საკვებით იკვებებიან და როდესაც ისინი ხედავენ რომ ვთქვათ მცენარეს წაგლიჯე შენ თავისი ნაყოფი აქ უკვე განიცდიან ისინი სულიერ შფოთს და ეხლა ზოგიერთი დასცინის ასეთ ადამიანებს ზოგიერთი ცდილობს რომ მათ მდგომარეობას მიაღწიოს ზოგიერთი ადამიანი საერთოდ ვერ იგებს და მიაჩნია ძალიან რეგვენურად სიდებილეთ და ასე შემდეგ მაგრამ რადგან ქრისტე ამბობს რომ ყველა ადამიანს თავისი ნება აქვს იყოს თავის ვიბრაციაში სადაც არის ხო მიზანია რომ აიმაღლოს თავისი ვიბრაცია ყველა ადამიანს მაგრამ აქვს უფლება იყოს იმ ვიბრაციაში სადაც არის ძალით არაფერი არ გამოდის ანუ ეხლა ჩვენ რომ მივიდეთ და როგორც ვითომ ქრისტიანებმა სადღაცა სოფელში შევიტანოთ ქრისტიანობა ის რომ დავხოცოთ იქაური ხალხი და ვინც დაგვემორჩილა მარტო იმას დაუყენოთ ქრისტიანული ჯვარი ყელზე ჩამოვკიდოთ, ეგ არ არის ქრისტიანობა, მეგობრებო, და არც ქრისტიანული არსის შეგრძნება, იმიტომ რომ აქ ძალადობას ჰქონდა საკითხი, აქ ჰქონდა საკითხი იმას, რომ არაუხსენი ადამიანებს ნორმალურად ვერ გააგებინე, ვერბალურ და სულიერ მდგომარეობაში ვერ გახდი მასთან ერთიანი და სინამდვილეში ქრისტიანობა კი არის ის, რომ ჩვენ გავერთიანდეთ ქრისტეში. ქრისტეში გაერთიანება კიდე არის ის, რომ მე რო ვსაუბრობ, მე კი არ ვარ, მე ქრისტეში ვარ. შენ როცა გესაუბრები, შენ კი არ ხედავ როგორც შენ, არამედ შენ ხედავ როგორც ქრისტეს ხატს და სახეს. ანუ ქრისტეც ამბობს, თქვენ კერპები კი არ დაიყენოთო და წინამძღვრები კი არ დაიყენოთო. თქვენში ვიქნები მე და თქვენში ეძებეთ ჩემი თავიო და ამიტომ ჩვენ უნდა ვეძებოთ ჩვენში ქრისტე და არა სადღაც ვირბინოთ იქ სხვებთან. ამიტომ ყველა ადამიანს აქვს უფლება იმისა, იყოს იმ დონეზე, რა დონეზეც არის. ჩვენს აქციელებით შეიძლება მათ მოგვაძონ, თუ კი მათ მოეწონათ ის, რომ აი მე მაგალითად, ჩემი მეზობელი, აი ესე ცხოვრობს, ესეთი წესები და მე მომწონს მისი წესები, რაღაც მივიღე, ჩემად მივიღე და მეც მინდა რომ იმისნაირი გავხდე. აი ესეთი მდგომარეობა უნდა იყოს და არა ის, რომ აი ეხლა მე შენთან მოვედი და მე აგიხსნი შენ ქრისტიანობას რა არის და შენ კიდე თუ არ მიიღებ, გაგლანწყავ, ჩაგარტყავ თავში, დედას ამოგიტრიალებ, ნუ მოკლედ შენ მახინჯოს გიწოდებ და ბევრ რამეს გიწევ, ეგ არ არის ქრისტიანობა, ნუ გვაქვს ამოტრიალებული ყველაფერი თუნდაც ეკლესია წიაში. ეხა გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე გისურვებ ბედნიერ დღეს.